მოგესალმებით, მე ნუცა ვარ და ამ ვიდეოში გაჩვენებთ რა თანმიმდევრობით შეგიძლიათ დოკუმენტზე ხელის მოწერა. დოკუმენტის ხელმოსაწერად გასაზიარებლად გახსნით დოკუმენტი და დააჭირეთ ღილაკს გაზიარება. Smart CLM ხელმოწერის თანმიმდევრობის ორ ვარიანტს გთავაზობთ. ჯერ კლიენტი და ჯერ დირექტორი. თუ აირჩევთ ჯერ კლიენტს, დოკუმენტი პირველად კლიენტს მივა. ის გახსნის დაცულ ბმულს, გაივლის ვერიფიკაციას, გადახედავს დოკუმენტს და მოაწერს ხელს. მას შემდეგ, რაც კლიენტი მოაწერს ხელს, დოკუმენტი ავტომატურად გადაეცემა დირექტორს კომპანიის მხრიდან ხელმოსაწერად. დოკუმენტის ხელახლა მექანიკურად გაზიარება აღარ დაგჭირდებათ. თუ აირჩევთ ჯერ დირექტორს, პროცესი დამოკიდებულია იმაზე, თუ ვინ აგზავნის დოკუმენტს. თუ დოკუმენტს პირდაპირ დირექტორი აზიარებს, კლიენტს დოკუმენტი მიუვა როგორც კომპანიის მხრიდან უკვე ხელმოწერილი. ამის შემდეგ კლიენტი გახსნის ბმულს და მოაწერს ხელს თავის მხარეს. ხოლო თუ გუნდის წევრი აზიარებს დოკუმენტს, თანმიმდევრობით ჯერ დირექტორი მიიღებს შეტყობინებას, რომ პირველმა მან უნდა მოაწეროს ხელი. დირექტორის ხელმოწერის შემდეგ Smart CLM-ი ავტომატურად გაუგზავნის დოკუმენტს კლიენტს ხელმოსაწერად. მას შემდეგ, რაც ორივე მხარე მოაწერს ხელს, დოკუმენტი დასრულებულად ითვლება და ინახება ხელმოწერილ დოკუმენტებში. ინტერფეისიდან შეგიძლიათ საბოლოო ხელმოწერილი PDF ფაილი აუდიტის ჩანაწერთან ერთად გაუგზავნოთ ორივე მხარეს ან მხოლოდ ერთ შერჩეულ მხარეს.